მეგობრებო, გუშინ ვიდეო რო ჩავწერე ლორენცასთან დაკავშირებით, რომ რამე გავაკეთოთ, რომ გავაბედნიეროთ, თქო შემომივარდა ზუსტად მაგ დროს ოთახში. ისევ ბოროტი მეძახა, რომ ეს ვიდეო ჩავწერე. ანუ შოკში ვარ. პირჯვრის გადაწერაზე ბოროტს მეძახის, მელოცვაზე ბოროტს მეძახის, რამე კარგს თუ ჩავწერ ბოროტს მეძახის და თან თავის ლაივში თუ ვიდეოში ამბობდა, მე რო ეს ჩაგიწერეთ წინა ვიდეო, რომ ჩემზეო საზიზღარ ვიდეოებს წერსო ლელუო ხალხნო. დღეს იყო ჩელენჯი. უფრო სწორედ უნდა გადაგვეღო ვიდეო. და ანუ მე ვცეკვავდი და მერე უკან ყველა ცეკვავდა, მერე ლორენცო უნდა გამოსულიყო და ლორენცოს ეცეკვა და რაღაცეები და ანუ ლორენცო რო ცეკვას დაიწყებს, რომ გავჩერდეთო. და ანუ მერე ერთად ვიცეკოთ თქო რა, ანუ ავყვეთ ლორენცოსთან ერთად თქო და ამაზე გადაირია ხალხნო. ანუ ჭკუიდან გადავიდა, რომ ანუ ხალხმა არ დაინახოს, რომ ჩვენთან ერთად შეიძლება იცეკოს და კარგად არის ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ მერე იმ როლს ვეღარ მოირგებს, რომ გარიყულია და ცუდად არის და ასე შემდეგ. გუშინ ხომ ჩამწერე ვიდეო, რომ ესე გვინდა თქო. ეს ხო გაიგო, ამაზე ხო აფსიხდა. მერე წავიდა სრულიად უმიზეზოს, ბონდო შეასხა რაღაცეები. იჩხუბა, რომ აი ეს ამის სურვილი, რომ მერე მე ბავშვებს შეთავაზო თქვენი იდეები, რომ არავის არ ქონდეს სურვილი, რომ რამე გააკეთოს, რომ თვითონ ისევ მარტო იყოს და ილაპარაკოს კამერასთან რაღაცეები, რაც რეალობას არ შეესაბამებოდა. ადამიანი რომ ერთხელ გაგარტყავს, ორჯერ გაგარტყავს, სამჯერ გაგარტყავს სახეში, ხო? ანუ მეოთხეჯერ აღარ მიუშვე რა და აღარ მოგინდება მასთან კონტაქტი. პირველი დღიდან ლორენცო აკეთებს ამას. და ეს არის მისი ტაქტიკა და არ ვიცი, ხალხი რანაირად ხართ ესეთი გულბრყვილოები, ან ძალიან ზედმეტად კარგი ადამიანები, რომ ამას ვერ ხვდებით, ნამდვილად არ ვიცი. რა გავაკეთო? ფაქტი ის არის, რომ დღეს ყველამ დაინახა და გაიფაქთა ლორენცო ზუსტად ამ მიდგომით, რომ არ უნდოდა ჩვენთან ერთად. ანუ თავიდან თანახმა იყო ყველაფერზე ცეკვაზე, მაგრამ რო გაიგო, რომ მერე, ანუ ჩვენ ზურგს კი არ ვაქცევთ, ანუ ჩვეულებრივ ვართ, როგორც ვართ აქ, გადაფსიხდა მაგაზე. ჩემთან ერთად არ იცეკვა, იმიტომ რომ ჩემზე ხო ცუდი ვიდეოები ჩაწერა, რომ ანუ ისე არ გამოსულიყო, რომ ანუ ეს რა ქვია, ანუ ხალხმა ნახოს აქ ჩვენ საუბრობთ ნორმალურად და დიალოგში შევდივართ, მაგრამ ვიდეოებს ხო წერს ცუდს, რომ მე რაღაცა ის ვარ. და ეს რო ხალხმა დაინახოს მერე რეალურად, რომ ჩვენ აი იქ კარგად ვართ და იქ ხალხში საზღარ ვიდეოებს მიწერს, მერე ხალხს ხო ნახავს ლორენცოს რეალურ სახეს. არ ვიცი მეგობრებო, ეს არის შოუ, აქ მტრები ერთმანეთის არ ვართ და მე თუ ვინმეს ვიულოცავ, ეს არის ადამიანობა. მე თუ რაღაცა მომინდება, რომ კარგი გავუკეთო ადამიანს და გავაბედნიერო, ეს არ არის ბოროტება, ეს არის ადამიანობა და ადამიანობა როდის გახდა პირფერობად, არ ვიცი. ადამიანობა როდის გახდა ისეთი, რომ ყველას უკვირს ადამიანობა და რაღაცა გონიათ, რომ სტრატეგიაა, არ ვიცი. მე არ დამიკარგავს ეს ჩემი ადამიანობა და მე ვარ პირველ რიგში ადამიანი. მადლობა ნახვამდის.